ის მოწმეები, რომლებიც სავარაუდოდ დაზარალებულს პოზიციას ამყარებენ, არ არის მტკიცებულების სახით, ისე არ უნდა მივიჩნიოთ, ვინაიდან რეალურად არ ასახავს სიმართლეს. Გამომდინარე იქიდან, რომ ორივე ბრალდებული ნაწილობრივ აღიარებს ჩადენილ დანაშაულში, თავს ცნობენ ნაწილობრივ დამნაშავეებს, აქედან გამომდინარე ვერ ვიმჯელებთ რა მოყვება ამას და რაც შეეხება დღევანდელ აღკვეთყონისებას ჩვენი წინადადება იქნება გირაო შევთავაზოთ სასამართლოს, ვინაიდან უფრო ეფექტურად მოხდეს საქმის გამოძიება. Კიდევ ერთი გამოძიება დაიწყო ქურდობის ფაქტზე, როგორც ჩემთვის ცნობილია, ოღონდ არ ვადასტურებ ამ ფაქტს და შესაბამისად ის ფაქტიც, რომ სრულყოფილად იქნეს გამოძიებული, ვფიქრობ, რომ საჭირო ეს ორი პიროვნება გარეთ იყოს იმისთვის, რომ გამოძიებას ხელი შეუწყოს.